ბატონო, კაცო, ოლიგარქიზაციის კანონთან დაკავშირებით კითხო, თუ მალე პარლამენტში უნდა დაინიცირდეს უკრაინული მოდელის მსგავსი ევროპის მიერ აღიარებული, თუმცა ოპოზიცია იწუნებს, ასე ვთქვათ, ამ კანონს. როგორ ფიქრობთ, შესაძლოა რომ ეს მოდელი შეეხოს მათთან დაკავშირებულ პირებს და სწორედ ეს იყოს მიზეზი იმის, თუ რატომ არ მოსწონს ოპოზიცია? ესე იგი, ოპოზიციის მოსაწონი ჩვენ ვერაფერი ვერ გავაკეთეთ და სავარაუდოდ ვერაფერს ვერ გავაკეთებთ მათ მოსაწონს, მაგრამ ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი არის, რომ საქართველოს ხელისუფლებამ ჩვენ გავაგრძელოთ იმ რეფორმების ხაზი, რომელიც დაწყებული გვაქვს და რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ქვეყანა მიიღოს სტატუსი. რაც შეეხება კანონს, ცხადია, ეს შეიძლება პირდაპირ აისახოს მათ წარმომადგენლებზე, მათ დაფინანსებლებზე და ძალიან კარგად ესმით ეს ყველაფერი და ამიტომ დარწმუნებული ვარ, აქვთ ეს აგრესია და ასეთი აჟიოტაჟი ატეხილი ამ კანონთან დაკავშირებით. თუმცა საქართველოს ხელისუფლება, საქართველოს პარლამენტი ყველაფერს გააკეთებს ევროინტეგრაციის გზაზე. მესმის, არის სირთულეები, არის გამოწვევები, მაგრამ ყველაფერს გადავლახავთ იმისთვის, რომ ჩვენი ქვეყანა გახდეს ღირსეული წევრი ევროკავშირში.